ღიაცასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მინდა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცოდეს, რომ ევროპული უსაფრთხოების სამ ძირითად ფუნდამენტს წარმოადგენს სამი ხელშეკრულება. ეს არის ვენის დოკუმენტი, ეს არის ევროპაში ჩვეულებრივი შეიარაღების შეთანხმება, ხელშეკრულება და ეს არის ღიაცის შეთანხმება. სამივე დოკუმენტი არის უაღრესად ძიმე მდგომარეობაში, გამომდინარე იქიდან, რომ ამ დოკუმენტის ხელმომწერი და წევრი ქვეყნის მხრიდან ხდება საერთაშორისო ნაკისრი ვალდებულებების უგულებელყოფა. მათ შორის ასევე ამ ხელშეკრულების განსხვავებულად ინტერპრეტაცია, რაც იწვევს იმას, რომ შეჩერებულია ევროპაში ჩვეულებრივი შეიარაღების შეთანხმება და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო გადაწყვეტილება ამ ღიაცის ხელშეკრულებიდან გასვლასთან დაკავშირებით. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს მათ შორის იმ მიზეზებთან დაკავშირებით, რა განცხადებაც გაკეთდა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, საქართველოც არის დასახედმა, მაგრამ საქართველო არა, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები, მაგრამ არა არის ერთადერთი მიზეზი. იქ არის ასევე ყირიმის თემა, იქ არის ასევე კალინინგრადის თემა, იქ არის ასევე გადაფრენის თემა, კანადის საკითხი იყო. ასე რომ ეს საკითხი ჩვენთვის ახალი არ არის. საზოგადოება მინდა ძალიან კარგად იცოდეს, რომ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ ყველა საერთაშორისო შეთანხმების, მათ შორის ღიაცის შეთანხმების განსხვავებული ინტერპრეტაცია დაიწყო რუსეთის ფედერაციამ იგივე ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში და მათ 2010 წელს გარკვეული შემზღუდავი ზომები მიიღეს 10 კილომეტრის რადიუსში ფრენებთან დაკავშირებით, მათ შორის ოკუპირებულ აფხაზეთთან და ცხინვალთან მიმართებაში, იმ პირობით, რომ თითქოს და ეს ქვეყნები არ არიან ამ ხელშეკრულების მონაწილე და ისინი არიან დამოუკიდებელი სუბიექტები, რაც არის საერთაშორისო სამართლის ნორმების უგულებელყოფა, ამ ხელშეკრულების აბსოლუტურად არასწორი ინტერპრეტაცია და ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობა. საქართველომ 2012 წელს შეაჩერა ამ ხელშეკრულების ვალდებულება რუსეთთან მიმართებაში. ანუ ჩვენ 2012 წლის შემდეგ ეს ხელშეკრულება გვაქვს შეჩერებული რუსეთთან მიმართებაში და არ უშვებთ ფრენებს, რომელიც უნდა განახორციელოს რუსეთის ფედერაციამ საქართველოსთან მიმართებაში. ეს პოზიცია არაერთხელ იყო გაჟღერებული, როგორც ვენაში ერთობლივი საკონსულტაციო ჯგუფის ფარგლებში, ისე იყო გაკეთებული საჯარო დამგმობი განცხადებები საქართველოს მხრიდან და ყველა ჩვენი პარტნიორის მხრიდან. ამ სიტუაციაშიც ამჟამად ჩვენ ვართ ძალიან მჭიდრო კომუნიკაციაში ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან. ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, როგორც საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორისთვის, საქართველოს საკითხი არის უმნიშვნელოვანესი და რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ღრმა, ნაყოფიერი და ძალიან ეფექტიანი თანამშრომლობა საერთაშორისო უსაფრთხოების ყველა მნიშვნელოვან მიმართულებას. ასევე გრძელდება კონსულტაციები ამ ხელშეკრულების მონაწილე სხვა ქვეყნებთან იმისთვის, რომ განსაზღვროთ, თუ როგორი იქნება ჩვენი შემდგომი მონაწილეობა ამ ხელშეკრულებაში.